თუ რამეს ჩვენ რამის მიღწევა მოგვიხერხებია, თუ რამე აი მიეწერება და სამართლიანად მიეწერება, აი რამეს თუ გვიღიარებენ, სამართლიანად გვიღიარებენ, აი ყველა ცდილობს რომ არ გვიღიაროს საქმეები, მაგრამ აი რაღაცას რო გვიღიარებენ, ხო, სხვა გზა არ არის, ხო? თუ რამე გაგვიკეთებია, ეგ ყველაფერი მოგვიხერხებია იმით, რომ მართლა აქტიური ადამიანები მოვიდნენ, რომელსაც არაფერი ინტერესი არ ქონდათ, გარდა იმისა, რომ ეს ქვეყანა ანერვიულებდა. აი არაფერი არ მიუღია ჩვენ თანამებრძოლებს, გარდა იმისა, რომ აი ქვეყანას რაღაცა უჭირს და რა გავაკეთო ამ ქვეყნისთვის. აი ეს ინტერესი ქონდათ, არ მინდა ჩემი შვილი გაიზარდოს ისეთ ქვეყანში, რომელსაც არ ექნება ტრადიციული შინაარსი და არ ექნება მომავალი რეალური, ეროვნული მომავალი, ხო? მაგ ხალხის ერთი ურთიერთგატანით გავაკეთე. არავის არ ჩათვალოს, რომ აი მაგალითად დიდი აქცია 5 ივლისი, 8 ივლისი, სხვა აქციები, არავინ არ ჩათვალოს, რომ გაკეთდა როგორ, იცით, აი უბრალოდ გამოვედით, ვთქვით და ხალხმა დაინახა ტელევიზორში და თავისით იხულა, ეგრე არ გაკეთებულა, ეგრე ვერავინ ვერ აკეთებს, რეალურ შედეგს ვერავინ ვერ დებს. ყველა აქცია, რომელიც ჩავატარეთ, გაკეთდა შემდეგნაირად. აი ხალხი მოვიდა, რითი დაგეხმაროთ, ითხრა და აი თქვენ გარშემო ვისაც იპოვით, ჩაკიდეთ ხელი და რაც შეიძლება მეტი ხალხი მოიყვანეთ, აი რომ ვიცოდეთ დათვლით რამდენი მოვდივართ. და მაგალითად იგივე 8 ივლისი რო იყო 2023 წლის, როცა აი ლისზე ავედით, ხო? და LGBT Pride იქ შევაჩერეთ. მანდ რაიონებიდან მარტო დათვლით ვიცოდით, აი ჩვენებს რომ მოყავდა 7000 კაცი. თბილისს არ ვთქვი, აი რაიონებიდან რომ მოყავდა ჩვენებს 7000 კაცი ვიცოდით დათვლით. პლუს თბილისის ჩვენიანებს რომ მოყავდათ, ეგი ხალხი იყო და მაგას ზემოდან დაემატა უკვე თავისით მოსული ხალხი. მარტო თავისით მოსული ხალხი რო ყოფილიყო, იმას ჩვენ ვერ გავაჩერებდით. ჩვენიანებმა იარეს აი რაიონებში, სოფელ და ხალხი აგროვეს, ფული აგროვეს ერთმანეთში, რომ აი რაღაცა რა თანხაც ჯდება, ყველას უჭირს და იქიდან ზოგი საიდან წამოვიდა და ზოგი საიდან წამოვიდა, საქართველოს რომელი კუთხიდან არ ჩამოვიდა, სვანეთიდან და ზემო აჭარიდან დაწყებული ყველგანიდან ჩამოვიდა ხალხი და საქმე კეთდება მას. ამიტომ როცა ჩნდება კითხვა, აი მე მივიდე თუ არა, ჩავერთო თუ არა, რამეს ცვლის თუ არა ეს ყველაფერი, ცვლის მაგას. ის ხალხი რო არ ჩართულიყო, ვინც აქამდე ჩაერთო, ეს შედეგიც არ იქნებოდა. ეხლა თქვენ თუ დაარწმუნებთ თქვენს გარშემო ადამიანებს, რომ მივიდე და ვიყო თანამებრძოლი და ვიყო აქტიური და მათ შორის სოციალურ ქსელებში გაზიარება არის როგორი ეფექტური რაღაცა, იცით, გადახედეთ ჩვენს Facebook-ს მაგალითად, რამდენი აქტიურობაა და გადახედეთ აი კონკურენტი პარტიის, თუნდაც დიდი მდიდარი პარტიების რა აქტიურობაა, ნახვები რამდენია. დაფინანსებული გვერდები აქვს, შოთა, არ დაფინანსებულ გვერდებს რამდენი ნახვები, მილიონობით ნახვები აქვს მარტო აი ვიდეოების ყურების სახით ჩვენს Facebook-ს, არ ვიცი, 5-6 მილიონი ნახვა არის ეს სტანდარტული თვეში, აი ყველაზე ისეთ სტანდარტულ თვეს და როცა უფრო აქტიური თემებია და აქტიური მუხტია, ბევრად მეტი. ეგ თავისით კი არ ხდება, მანდ ხალხი აქტიურობს. მანდ ხალხი იბრძვის სოციალურ ქსელშიც, გაზიარებებით, კომენტარებით და ამის მიღმა თუ გვინდა რომ შევქნათ მართლა დიდი ძალა, თქვენი ჩართულობის გარეშე ეს არ გამოვა, იმიტომ რომ რაც აქამდე გაკეთებულა, ეს ხალხის ბრძოლით გაკეთეს, თავისით არ მოსულა. ეს არის რაც ყველამ უნდა, რისი თქმაც შემიძლია და დანარჩენი ეხლა ყველამ უნდა გადაწყვიტოს, უნდა ხალხს, ვისაც ცვლილებები უნდა, შრომის გარეშე არ გამოდის. ეგ არის გამოსავალი. თავისით არაფერი არ კეთდება.